ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი. ყველას მოგესალმებით და გთავაზობთ დღის განმავლობაში მომხდარ შოუ-ბიზნესის საინტერესო ამბებს. ჯერ როგორც ყოველთვის ქართული სიახლეებით დავიწყოთ, შემდეგ კი უცხოეთის ამბებიც გავიგოთ. 23 მარტიდან კინოთეატრები რუსთაველი და ახმეტელი ბავშვებს ქართულ ენაზე დუბლირებულ ახალ ფილმს შესთავაზებს. ძიძა-მამები ასე ქვია ამ სურათს, რომელშიც მთავარ როლს ედი მერფი ასრულებს. ეს გახლავთ კომპანია Columbia Pictures-ის ნაწარმი, რომლის რეჟისორია სტივ კარი. ორი მეგობარი მამა, რომლებიც სამსახურის გარეშე დარჩებიან, გადაწყვეტენ თავად მოჰკიდონ ხელი შვილების აღზრდას და რადგანაც ახალი სამსახურის პერსპექტივა არ ჩანს, თავად ხსნიან ახალ საბავშვო ბაღს და სწორედ აქედან იწყება საინტერესო თავგადასავლები. კლუბი ნოა-ნოა თავის ტრადიციებს არ ღალატობს და ენერგიულ, მხიარულ და ხალისიან საღამოებს არაკლებს კლუბის სტუმრებს. ამჯერად ნოა-ნოაში კუბური მუსიკის საღამო გაიმართა. მაესტროს ხმისჩამწერ სტუდიაში ახალი დუეტი იწერება. რუსა მორჩილაძის სიმღერაზე ლელა წურწუმია და აჩი მეფარიძე მუშაობენ. იქნება თუ არა ეს დუეტი ისეთივე წარმატებული, როგორიც მათი ბოლო ერთობლივი ნამუშევარი, ამას დრო გვიჩვენებს. ამჯერად კი მომღერლები წარმატებულად ჩაწერაზე ზრუნავენ. არაჩვეულებრივი სიმღერა რუსა მორჩილაძის ძალიან საინტერესო არის, ესე ვთქვათ, განსხვავებულია ყველა რუსა სიმღერასგან და რა თქმა უნდა ეს სიყვარულზე არის. ჩვენ ვემზადებით ამერიკისთვის და სწორედ ეს ალბათ საფინალო სიმღერა იქნება. და მე და ლელას გვაქვს კონცერტი, რომელშიც მარტო ჩვენ მონაწილეობთ, ეს სრულყოფილი კონცერტი არის, იგი თავის ორი განყოფილებით. და მაინც სიყვარულს მე შენს თვალებში ვხედავ. ჩემი დაჩის მეორე დუეტია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ის პირველი დუეტი, რომელიც მე დაჩიმ ჩავწერეთ, ალბათ ძალიან ბევრ დუეტს უდრის. სადაც შორს ჩერდება დრო, მინდა გაჩუქო ეს წამი. ბედნიერებაც ეს არის. ცოტა რთული სიმღერაც არის და ყველანაირად ვცდილობთ, რომ მაქსიმალური ყურადღებით და დიდი პასუხისმგებლობით მოვდგეთ ამ ყველაფერს. მე ძალიან სიამოვნებს მასთან მუშაობა, იმიტომ რომ ეს პროფესიონალია. ღამე დღეს ეყრება, ეს ჩვენთვის სცენდება. ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი.